That was my agent. Nice to meet you. Very nice. Nice to be. Short notice. Mr. Vin. And they watch, they walk me through the house, yeah. Concentrating during the previous year, and we will concentrate changes, hopefully. Yeah, it's very interesting conference organized by yours. Weaponry and. Չեն განვიხილეთ თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე რეფორმები და ჰოლანდია საქართველოს თანამშრომლობა სამხედრო მიმართულებით. შეხვედრაზე ხაზგასმით აღნიშნეთ საქართველოს სტრატეგიული მნიშვნელობა. Ფიქრობთ, რომ საქართველოს მნიშვნელოვანი როლი აკისრია რეგიონის სტაბილურობისთვის, არა მხოლოდ კავკასიაში, არამედ მთელი ევროპის მასშტაბით. ნიდერლანდების სამეფო შეგიძლიათ თქვენს მხარდამჭერ ქვეყნად მიიჩნიოთ. მოხარულები ვიქნებით თქვენთან თანამშრომლობით.